ძვირფასო მაყურებლებო, გილოცებთ ახალ წელს 2016 წელი ყოფილიყო გაცილებით უფრო ბედნიერი, სამართლიანი, სიხარულით აღსავსე, ვიდრე იყო წინა წელი და იმის წინა წელი. საქართველოს ბევრი პრობლემა აქვს, დარწმუნებული ვარ, ოჯახების უმრავლესობას აქვს სოციალური პრობლემებიც, ბევრი სხვა სირთულე, მაგრამ ალბათ მთავარი მაინც არის სამართლიანობა. სამართლიანობის გარეშე ვერც ერთ სფეროში, მათ შორის სოციალურ ეკონომიკურ სფეროში, ადამიანები და ოჯახები ვერ იგრძნობენ თავს წარმატებულებად და ბედნიერებად. ამიტომ გისურვებთ მეტ სამართლიანობას და შესაბამისად მეტ ბედნიერებას, მეტ სიყვარულს, მეტ სიკეთეს და ამ ყოველივეში ყოფილიყავით ერთმანეთის მხარდამჭერი, სხვისი ჭირი ნაკლებად ყოფილიყოს, მაგრამ როცა იქნება ღობის შხირად არქცეულიყოს. დავეხმაროთ ერთმანეთს, დაუდგეთ ერთმანეთს გვერდში, მოითხოვოთ რაც ჩვენია, მათ შორის პირველ რიგში სამართალი და გვექნება ბედნიერება და რა თქმა უნდა სიყვარულიც და სიკეთეც. გილოცავთ ბედნიერი წელი ყოფილიყოს თქვენთვის და მთელი ჩვენი ქვეყნისათვის, საქართველოსთვის. გადაგდებოდეთ.